იმ მნიშვნელოვანი ამბების პოპულარიზებას, რაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის ერთ-ერთი ასეთი არის ქალთა გაძლიერება, ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, რომელსაც შენი დილა ნამდვილად მხარს უჭერს და წინა გადაცემაშიც გაგაცანით, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ბრიტანეთის საელჩოს მხარდაჭერით არაჩვეულებრივი პროექტი წამოიწყო შესაძლებლობები ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის და შექმნა ვებგვერდი Women Power G, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია. კი, სადაც დამწყები თუ უკვე გამოცდილი მეწარმე ქალებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსებია მოკლედ განთავსებული. ამიტომ ქალებო, ვინც უკვე ხართ ბიზნესუმენები, ან აპირებთ რომ დაიწყოთ თქვენი საკუთარი ბიზნესი, გირჩევთ ეწვიოთ საიტს, ვებსაიტს Women Power G, რომელიც აი აქ ჩანს. აი აქ. რაღაც ჩანს. ჩანდა. ჩანდა და მოკლედ გაეცანით იქ თავმოყრილ რესურსებს აუცილებლად. ქალების ძლიერება, ხო, ესე გამოდის. Women Power. Women Power G. და დღეს გაგაცნობთ ორ არაჩვეულებრივ გოგონას, Impact Hub თბილისის დამფუძნებლებს, რომლებმაც აი ესე აიღეს თავის თავზე, ესენი არიან ქეთიებანოიძე და ელენე ჟვანია და შექმნეს სივრცე, სადაც საინტერესო იდეებით სავსე სიახლეების და სიახლეების მოყვარული და მოტივირებული ადამიანების თავშეყრის ადგილია და მე მგონი ვეღარ ვითმენ კარგად გავიცნოთ. უნდა გავიცნოთ ეს ორი ახალგაზრდა ქალი. არ არის მხოლოდ რაღაცა ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ წევრებს ვთავაზობთ, რომელიც რა თქმა უნდა მუშაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. Impact Hub-ი არა მარტო თბილისში, არამედ ზოგადადაც, იმიტომ რომ იცით რომ Impact Hub-ი არის საერთაშორისო ქსელის ნაწილი, ორიენტირებულია ისეთი პროგრამების და პროექტების განხორციელებაზე, რომელიც მეტწილად მიზნად ისახავს მეწარმეობის, ზოგადად მეწარმეობის და სოციალური მეწარმეობის პოპულარიზაციას და ჩვენც Impact Hub თბილისი ძალიან აქტიურად ვმუშაობთ ამ მიმართულებით. გვაქვს სხვადასხვა სახის პროგრამა მეწარმეობის მიმართულებით, სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაზე, ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის 30 წლამდე გვქონდა ასევე პროგრამა 60 პლუს ქალებისთვის, სადაც ვასწავლებთ მათ რაღაცა სამეწარმეო ელემენტარულ უნარჩვევებს. მეგობრების ინიციატივა, ყოველთვის გვინდა და რაღაც ერთად გაგვეკეთებინა. და ერთ-ერთი ჩვენი თანადამფუძნებლებისგან იყო ლონდონში, სადაც წააწყდა Impact Hub ლონდონს, ისლინგტონს კონკრეტულად და გადარეულმა დაგვირეკა, რომ ეგეთი რაღაც თბილისშიც უნდა გავაკეთოთ და ეგრევე მოვკიდეთ მე და ქეთი ერთმანეთს ხელი და დავიწყეთ ამაზე მუშაობა. როგორც მოგეხსენებათ, მათ Impact Hub თბილისი არის საერთაშორისო გლობალური ქსელის ნაწილი და 100-ზე მეტი არსებობს მსოფლიო მასშტაბით და 2016 წელს ჩვენს გავხსენით ჩვენი კარი აქაური მომხმარებლების. მე ბევრი წლის განმავლობაში ვმუშაობდი სხვადასხვა ტელევიზიაში, მე ძალიან დიდ ხანს ვიყავი საჯარო სექტორში დასაქმებული. ეს პრინციპში Impact Hub-ის არის ჩემთვის პირველი გამოცდილება, როდესაც მე თვითონ ჩემ მეგობრებთან ერთად დავიწყე საკუთარი საქმიანობა. ერთი რაც პლუსი აქვს, ასე ვთქვათ, აი ამ შენი საქმის კეთებას, ის არის რომ შენ თვითონ ხარ შენს თავზე პასუხისმგებელი, შენ შეგიძლია იმას მიანიჭო უპირატესობა, რაც შენთვის მართლა მნიშვნელოვანია. გარდა იმისა, რომ თვითონ საერთო სამუშაო სივრცის კონცეფციაზე მუშაობაც ძალიან საინტერესოა, ესე იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ესეც ძალიან ახალი იყო ჩვენ ქვეყანაში. არა, ჯერ ხალხს ვაუხსენით, რას ნიშნავს ერთ სივრცეში სხვადასხვა ინდუსტრიის წარმომადგენლებთან მუშაობა, რა ბენეფიტები აქვს და ესე ნელ-ნელა სხვადასხვა რაღაც ღონისძიებების საშუალებით მოვახდინეთ ამ კონცეფციის პოპულარიზაცია და შემდგომ უკვე ხალხიც ნელ-ნელა შემოგვიერთეთ. რა დასაწყისში ყავდა სულ საერთაშორისო წევრები, ჩვენ მომხმარებელს წევრს ვეძახით, ვინც ჩვენთან ზის და მუშაობს და დღეს უკვე აბსოლუტურად შეტრიალდა სურათი და ალბათ ერთი 80% ყავს ქართველები, რაც ძალიან სასიამოვნოა და 20% უკვე უცხოელი ფრილანსერები და კომპანიები და სტარტაპები. ანუ ეს იმის შედეგია, რომ მართლაც მოხდა ამ კონცეფციის პოპულარიზაცია და ხალხი მიხვდა, რომ არ არის აუცილებელი საკუთარ ოფისში ჩაიკეტო იმისთვის, რომ იყო პროდუქტიული.
არასდროს არ გვყავს ერთი და იგივე პროფესიის ბევრი წარმომადგენელი, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია რომ შედგეს თანამშრომლობა სხვადასხვა სფეროებში შორის, წამოიწყონ თანამშრომლობა, რაღაცა კეთილ მიზანს ემსახურონ საკუთარი პროექტებით და მართლაც ბევრი ეგეთი წარმატების кейსი დავდეთ ამ ბოლო 4 წელს განმავლობაში. ბევრი ქალი არის, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა რაღაც დამხმარე ადამიანი ყავდეთ, ვერ გამოდიან ასე ვთქვათ სახლიდან და ვერ იწყებენ ვერც სამსახურს, ვერ იწყებენ ვერც თავიანთ საქმიანობას და ეს სტერეოტიპი, რომ დაუშვათ სახლში, ოჯახში, ბავშვებთან უფრო მეტწილად ქალი უნდა იყოს ვიდრე მამაკაცი, უნდა დავამსხვიროთ რაღაცნაირად, იმიტომ რომ რაღაცა თანაბრად უნდა მოხდეს ამ პასუხისმგებლობის გადანაწილება, რომ ორივეს ქალებსაც და კაცებსაც შეეძლოთ ასე ვთქვათ თავის რეალიზაცია. ხშირად ვსაუბრობთ ამ თემაზე და რაღაცა შეიძლება კარგი ინსპირაცია იყოს ვიღაცისთვის, რომ აი ქეთის ყავს, არ ვიცი, სამი შვილი და მიუხედავად ამისა მაინც რაღაცას აკეთებს, ელენეს ყავს ორი შვილი და შესაძლებელია, რომ მიუხედავად იმისა, შენ ყავს თუ არ ყავს ოჯახი, და არის რაღაცა შანსი, რომ რა ოჯახური პირობებიც არ უნდა გქონდეს, რომ შესაძლებელია, რომ შენი საქმე დაიწყო, შესაძლებელია, რომ სადღაც კარგ კომპანიაში დასაქმდე, შეიძლება რაღაცა ინსპირაცია ისთვის ვიყოთ კარგი მაგალითი. კოვიდმა, რა თქმა უნდა, თავიდან ძალიან დიდი შოკი გამოიწვია. ესე სივრცეს, როგორც ესე ვეღარ ვამუშავებთ, თუმცა როგორც თავიდან თქვი ჩვენი ასევე თავარი საქმიანობა წარმოადგენს პროექტებს და პროგრამებს და პირიქით ეს გამოწვევა უფრო რაღაცა შესაძლებლობას ვაქციეთ და მანამდე თუ პროექტებს ვაკეთებდით შეზღუდულად, იმიტომ ფიზიკურად ვერ დავდიოდით სხვადასხვა რეგიონში, წელს ჩვენი პროექტებით მოვიცვით 7 რეგიონი, ჩავდეთ 500-ზე მეტი ახალგაზრდა და ამ მოკლედ ონლაინ საშუალებით ბევრად უფრო მეტს გავწვდით რეალურად, ვიდრე აქამდე ვახერხებდით. ეს არაჩვეულებრივი ორი ახალგაზრდა დარწმუნებული ვარ, ძალიან შთამაგონებელი იყო ყველასთვის, მათთვის, ვინც ახლა ფიქრობს, რომ რაღაცა თავისი საქმე დაიწყოს და აუცილებლად ყველაფერი გამოვა. უნდა გახსოვდეთ, რომ ქალებს გვაქვს ნამდვილად განსაკუთრებული ძალა და ის, რაც გინდათ, აუცილებლად გამოგივეთ, მთავარია, რომ გჯეროთ. ამიტომ ეწვიეთ საიტს women power.gr და მიიღეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციები.